Opposition ერთი ნაწილი დღეს მერობის კანდიდატს ირჩევს თბილისსა და საქართველოს რეგიონებში პრაიმერიდელოგიური გამოკითხვა ეწყება. ცნობ ნოღაიდელის მხარდამჭერი 9 პოლიტიკური პარტია ადგილობრივ არჩევნებზე კანდიდატ წარადგენს, რომელიც სახალხო გამოკითხვაში გაიმარჯვებს. თბილისის მერის პოსტზე კობა დავითაშვილსა და ზვია ძიძიგურშორის უნდა გააკეთონ არჩევანი. ამ გამოკითხვის მონაწილე მესამე ლიდერმა გია მაისაშვილმა საკუთარი კანდიდატურა გუშინ მოხსნა. ეკასოციალია მუშაობს ამ თემაზე და ისახლა პირდაპირ ეთერში გვერდვება ეკა როდის გახდება ცნობილი პრაიმერისა და სოციოლოგიური გამოკითხვის საბოლოო შედეგები. 9 აპრილს გახდება ცნობილი თბილისში ჩატარებული სოციოლოგიური გამოკვლევისა და პრაიმერის შედეგები, ანუ ეროვნული საბჭოს წევრები ამ მომრჩევლს 9 აპრილს გაათვლამენ საბოლოო შედეგს, თუ ვინ არის ეროვნული საბჭოს მერობის კანდიდატ, თბილისის მერობის კანდიდატის ზვია ძიძიგურსა და კობა დავითაშვილს შორის. გარდა ამისა პრაიმერი ტარდება საკრებულოს წევრობის კანდიდატებს შორის 4 მაჟორიტარი კანდიდატის ვინაობა უკვე ცნობილია, რაც შეეხება დანარჩენ 21 ოლქს, მათ შორისაც ტარდება პრაიმერი როგორც პროპორციული სიით, ასევე მაჟორიტარი წევრობის კანდიდატებზე. რეგიონებში კი მიმდინარეობს წინასწარი შეთანხმება, რომელ რეგიონში შეთანხმება ვერ მოხერხდება, ამის შემდეგ უკვე პრაიმერი დაიწყება, რომელიც 20-22 აპრილისთვის დასრულდება. გადება ეროვნული საბჭოს ერთიანი კანდიდატი თბილისის მერის და საკრებულოს თავმჯდომარის პოსტზე, ასევე თბილისის საკრებულოს წევრობის კანდიდატები პროპორციული სიით და თბილისის საკრებულოს წევრობის კანდიდატები 25-ვე მაჟორიტარულ ოლქში. 4 კანდიდატი უკვე ცნობილია და 21 ოლქში ჩატარდება პრაიმერი, რის შემდეგაც ცნობილი გახდება დანარჩენი 21 კანდიდატი. მერობის სავარაუდო კანდიდატები ცნობილია საზოგადოებისთვის, ესენი არიან კობა დავითაშვილი და ზვია ძიძიგური. რაც შეეხება მაჟორიტარ კანდიდატებს, ეს ჩვენ გვერდზე არის განთავსებული 21 ოლქში დაახლოებით 100-მდე კანდიდატი იყრის განს. პრაიმერის პროცესი ითვალისწინებს ჯერ შეთანხმების მცდელობას და მხოლოდ იქ ჩატარებას პრაიმერი, სადაც შეთანხმება ვერ ხდება. გარდა 4 ოლქისა 21 ოლქში ასევე მაჟორიტარი კლუბის კანდიდატები გამოვლინდებიან. შეერთებათ რეგიონებს. რეგიონებში ეს პროცესი დაიწყება 9 აპრილის შემდეგ, 10 აპრილიდან 20 აპრილამდე გამოვლინდება რეგიონებში, ასევე ჯერ შეთანხმების გზით და შემდეგ პრაიმერის გზით. გია მაისაშვილიც უნდა ყოფილიყო ერთ-ერთი კანდიდატი. ხო, ბატონო გია ვერ შეძლო ჩამოსვლა პრაიმერამდე გამოკითხვამდე თავისი პროგრამის წარდგენა, ამიტომ ბუნებრივია მან მოხსნა თავის კანდიდატურა როგორც მერობის კანდიდატმა, მაგრამ მომავლის პარტია მონაწილეობს ჩვეულებრივ ამ გამოკითხვაში საკუთარი კანდიდატებით და პარტიული სიით. მერობის ერთ-ერთი კანდიდატი ევროვნული საბჭოს სიით უნდა ყოფილიყო გია მაისაშვილი, თუმცა სოციოლოგიური გამოკვლევის დანიშნიდან ერთი დღით ადრე გია მაისაშვილმა გადაწყვეტილება შეცვალა და როგორც პრესამსახურმა გაავრცელა ინფორმაცია, გია მაისაშვილმა ამერიკის შეერთებული შტატებიდან ჩამოსვლა და მოსახლეობასთან შეხვედრა ვერ მოახერხა და ამის გამო მიიღო გადაწყვეტილება, რომ სოციოლოგიურ გამოკვლევაში მონაწილეობა არ მიეღო. როგორ ტარდება სოციოლოგიური გამოკვლევა? ევროვნული საბჭოს წევრები ამბობენ, რომ მათი პარტიებიდან დაკომპლექტებული 3 ადამიანი ამომრჩეულთა სიის მიხედვით ყოველ 60 მეათე ამომრჩეულთან სახში მიულენ, ბიულეტენებს მიუტანენ და სწორედ ამ გზით ჩატარდება სოციოლოგიური გამოკვლევა თბილისში, აპირებენ რომ 15000 ამომრჩეველი გამოიკითხონ. ოპოზიციაში და სოციოლოგიური გამოკითხვის მთავარ დეტალებზე ეკასოციალია საუბრობდა.